დამოუკიდებლობის მიუხედავად, 25 წელია საპარლამენტო სიებს მხოლოდ პარტიის პირველი პირები ან მათი მფლობელები ადგენენ. შედეგად, ჩვენი ქვეყნის მოქალაქეთა უდიდეს ნაწილს პოლიტიკურ პროცესებში მონაწილეობის საშუალება არ აქვთ. სამოქალაქო პლატფორმა „ახალი საქართველო“ პოლიტიკური ცხოვრების ახალ ხედვას გთავაზობთ. პრაიმერის გზით ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია მიიღოს მონაწილეობა პარტიული სიის შედგენაში, აირჩიოს დეპუტატობის სასურველი კანდიდატი ან თავად გახდეს კანდიდატი. პრაიმერში მონაწილეობის მისაღებად საკმარისია მარტივი პროცედურის გავლა. რეგისტრაციისთვის საჭიროა თქვენი პირადი მონაცემებით შეავსოთ სარეგისტრაციო ფორმა და აღნიშნოთ, გსურთ იყოთ ამომრჩეველი თუ პარლამენტის წევრობის კანდიდატი. თუ გსურთ იყოთ კანდიდატი, შემოგთავაზეთ თქვენი პროგრამა, რომელიც იზიარებს სამოქალაქო პლატფორმის ძირითად პრინციპებს. 2016 წლის 13 ივლისამდე შეაგროვეთ თქვენი მხარდამჭერების ხელმოწერები. 20 ივნისიდან 25 აგვისტომდე მიიღეთ მონაწილეობა რეგიონალურ კონფერენციაში. რეგიონალურ პრაიმერში შეეცადეთ მოიპოვოთ მხარდამჭერთა ხმების უმრავლესობა. თუ გსურთ იყოთ ამომრჩეველი, რეგისტრაციის გავლის შემდეგ გაეცანით კანდიდატობის პრეტენდენტთა პროგრამას და 20 ივლისიდან 25 აგვისტომდე ხმა მიეცით თქვენთვის სასურველ ერთ-ერთ პრეტენდენტს. 30 აგვისტოს გაერთიანებულ კონფერენციაზე შეჯამდება პრაიმერის შედეგები და ოფიციალურად გამოქვეყნდება სამოქალაქო პლატფორმა ახალი საქართველოს საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეთა სია. სამოქალაქო პლატფორმა ახალი საქართველოს პრაიმერში მონაწილეობა ჩვენი ქვეყნის თითოეულ მოქალაქეს აძლევს საშუალებას მონაწილეობა მიიღოს ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში და თავად გადაწყვიტოს პირადი და ქვეყნის ბედი. დამატებითი ინფორმაციისთვის ეწვიეთ ვებგვერდს ng.g ან დარეკეთ მითითებულ ნომერზე.